მოგესალმებით რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა იყო და ჯერ კიდევ რჩება ასე თქვა. თუმცა ეს პრაქტიკულად უკვე გამოწვეული საკითხი მოგვარებულია მაღალი ფასები მედიკამენტებზე. გასულ თვეში როცა დაიწყე ჩვენ საუბარი ამ დიდი ჯგუფების წარმომადგენლების მხრიდან ყველაზე არ მაქვს საუბარი რა თქმა უნდა ჩვენ მოვისმინეთ კრიტიკული გამონათქვამებიც უსამართლო კრიტიკაც скептицизмиц ძალიან ბევრი ოპონენტის გარო ეს მიუღწეველი იყო შეუძლებელი იყო მაგრამ ჩვენ საკმაოდ ეფექტური ნაბიჯები გადავდგით ამ მართულებით და ძალიან მალე მას შემდეგ რაც გაიხსნა თურქეთის ბაზარი რომელიც აწარმოებს ძალიან მაღალი ხარისხის და მოდროდ იაფიან მედიკამენტებს დაიწყო ამ მედიკამენტების შემოდინება საქართველოს შემოტანა და დღეს 60-70%-ით დაბალ ფასად არის ხელმისაწვდომი 200-მდე დაახლოებით მედიკამენტი. ანუ ყველაზე მოხმარება, ყველაზე მოთხოვნადი მედიკამენტი. ჩვენ ამაზე გავაკეთეთ აქცენტი. თორე ბუნებრივი რა თქმა უნდა ჩვენ სისტემაში 10000-ზე მეტი მედიკამენტი არის დარეგისტრირებული, მაგრამ ყველაზე მოთხოვნადი წამრალი რაც იყო. აი სწორედ მათზე გავაკეთეთ ფოკუსირება და კონცენტრირება. ამიტომ დღეს ჩვენი მოსახლეობისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის ასობით დასახელების, როგორც აღნიშნე, მედიკამენტი ბევრად იაფად. 60-70%-ით იყიდება. ნაკლებად, ნაკლებ ფასად იყიდება. ვიდრე მანამდე იყო.